საკმაოდ ტევადია. ასევე უკანა საბარგული და ასევე წინა საბარგული, რომელიც 25 კილოგრამს იწონის, შეგვიძლია მოვათავსოთ შიგნით. პატარა ავტომობილი, თუმცა კომფორტული. პატარა, კომპაქტური და ძალიან ტევადი. და რაც მთავარია, ძალიან ბიუჯეტურია, იმიტომ რომ 19,900 დოლარის ეკვივალენტი ლარში დამეთანხმება ყველა ამაში, რომ დღეს ვერ იყიდი დღესდღეობით ამთასად ახალ ავტომობილს, რომელსაც 10 წლიანი გარანტია ექნება და სრულ სერვისს თავაზობს მათე მოტორში ყველანაირად ჩვენი. კი ბატონო. ანუ ყველაზე კარგი ის არის, რომ აქ ყველა ბრენდის ავტომობილი არის. არა ყავს მარტო ელექტრო ან მარტო ბენზინი. ყავს ელექტროც, ბენზინიც, და ჰიბრიდიც. ანუ ყველანაირი არჩევანია. ვისაც უნდა ცოტათი უფრო მაღალი გამავლობის ჯიპი, გარეთ დგას და მინდა უკვე გარეთაც გადავინაცვლოთ და ყველას ვაჩვენოთ ჯეტურ T2. ჯეტურ T2, რითიც ჩვენ ახლაც ჯეტურ T2-ით მოვედით. ჯეტური T2, ეს არის მათე მოტორსის ბრენდი ავტომობილი, რომელთაც ჩვენ გზავთ. ჯეტური არის მათე მოტორსის ბრენდი, ხედავთ რომ ჩვენი დაბრენდილი ავტომობილები აქ არის, ამითი ვართ ჩვენს დღეს მოსული და ყველაზე კარგად ჩვენ გამოვსადეთ ეს ავტომობილი და ზუსტად ვიცით რა შეუძლია და როცა ვიცით რა შეუძლია ამ ავტომობილს, უფრო დიდი ენერგიით ვაქებთ, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. ჯეტური ჩაგეჭრები და ასევე ჰონჩი. ჰონჩი, რომლითაც ჩვენ ძალიან კარგად ვგზავრობთ, როდესაც დიდ გზებზე მივდივართ. ძალიან დიდი რაოდენობით გავყიდეთ ჰონჩი და დღეს შემოვიყვანეთ ჰონჩის შემცვლელი, ასევე ჰონჩისაც ძალიან ბევრ შემოვიყვან, თუმცა BYD Sin Plus-ები. BYD Sin Plus-ი, რომელიც ვისაც ტაქსისთვის გინდათ, ან თუნდაც საოჯახოდ ელექტრო ავტომობილი 19,400 დოლარად იდეალური არჩევანია. ნამდვილად, საკმაოდ დიდი განმავლობა აქვს და საკმაოდ ტევადი ავტომობილია. წვიმიანი დღე გვაქვს ქუთაისში, თუმცა ხასიათი და განწყობა ძალიან კარგი არის BYD Sin Plus-ი, ჩვენი ლიდერი გაყიდვებში. აი ეს ის ფერია, რომელზეც ანი გესაუბრებოდათ, ნარდო გრეი, რუხი, ძალიან ახალი ფერია. ახალი ფერია, მოთხოვნადია და იშვიათი არის, რაც ყველაზე მთავარი. და ჯეტურ T2, ჩვენი ლეგენდარული ავტომობილი. ჯეტურ T2, აქვე ვთქვათ და აღვნიშნოთ, რომ მხოლოდ ერთადერთი ცალი არის დარჩენილი ქუთაისის ფილიალში და ფასს ხედავ 31,000 დოლარი, ძალიან ცოტა. 31,000 დოლარი ამ ავტომობილისთვის არის ძალიან მაგარი ფასი და როგორც იცით, ფასებზე შესაძლებელია კიდევ დალაპარაკება, აუცილებლად დაკორექტირება ნამდვილად შესაძლებელია. აუცილებლად მთავარია თქვენ ავტომობილი მოგეწონოთ და აუცილებლად ისეთ ფასში გაგატათ, რომელიც თქვენთვის იქნება ხელმისაწვდომი და მისაღები. ნამდვილად დროებით გემშვიდობებით. ქუთაისის ფილიალიდან მე სულ ადგილზე ვარ, მე და ჩემი გაყიდვების მენეჯერი მათე და ასევე ხშირად გვსტუმრობს თბილისის ფილიალიდან ჩვენი ბიჭები. ასე რომ მობრძანდით თაბუკაშვილის 96 ნომერში ყოველ დღე დილის 10 საათიდან საღამო 7 საათამდე და რა ვიცი, შეიძინეთ თქვენთვის სასურველი ავტომობილი, ჩვენ დაგეხმარებით არჩევაში, შერჩევაში და ფასთან მიმართებაში, რაც შეგვიძლია ყველანაირად შევეცდებით, რომ დაგიკორექტიროთ. ასე რომ მობრძანდით, გელოდებით და დროებით.